ომი აშკარა დამთავრებულს გავდა, მაგრამ მე რომ მორძენებში ვარ, რა თქმა უნდა ყველანაირი გამოსავალს ვეძებდი, რომ რა არ დამთავრებინა ომი და ჩემს სასარგებლო დამეტრიალებინა. ამის გამო გადავხედე სიტუაციას და მივხვდი, რომ რიფლეი მოდით ვიღებდი, როდესაც ნიქსონ მომკლა და თან სადღაც იქვე რამდენიმე წუთში გავიდა. შესაბამისად ვერ მოახერხებდა იქიდან დაბრუნებას ამ დროში და იქნებოდა ისევ იქვე რამდენიმე ბლოკში. ამიტომ გადავწყვიტე, რომ დავკემპერებულიყავი იქვე და დავლოდებოდი, ოდი შემოვიდოდა. ამასობაში დავფიქრდი და ვიფიქრე, რომ გიგილო არც ისე ცუდი ტიპი ჩანდა და არ ეტყობოდა, რომ ამ გუნდს შეეფერებოდა ასეთი მოთამაშე. ამიტომ მივწერე და მკითხე, თუ უნდოდა ჩვენკენ გადმოსვლა, რაზეც დამთანხდა, რადგან ერთნაირი ინტერესები გვაკავშირებდა და შესაბამისად დაგვეხმარა ნიქსონის გატრაპვაში. გეგმა უმარტივესია, გიგილოს ძალიან ენდობა ნიქსონი, ამიტომ როგორც კი შემოვა სერვერზე, ინტანსე მისცემს თავის ნიტებს გიგილოს და როგორც კი გიგილო დაწერს ზდს ჩატში, ინტანსე გავარდებით და მოკლავს ნიქსონს. რათაც ჩვენი მოგდესონა. შედი, შედი. ой, ничего. აი ხო ვიცოდი რა ხლა შემოვიდოდა. და სად არის აქ რა და რა? კაში მაინც მოერიდე რა, თორე ინტანსე გაიშლე. ეს მაგ მეკითხარი შენ. ბიჭო, მე არ აღვიშლე ინტანსე. ინტანსე აქ მაინც ვიცი. კაი. დაგარტყა. წავიდა. დიო, წავიდა. What? ხო გითხარი მოერიდე თქო. მოკალი, მოკალი, არ შეიძლება შუა ჩხუბიდან გასვლა. მოკალი? ვერ მოკალით? აჩი. მე მომიხარდი. როგორც წამჩაუბეცე და შემოსულიანი. ბაბენა ჯუმბოჯი. მოკალი? კი. ოკონა მე ძალიან კაი ნივთები. გქონდა? ვარამას ჩესფლეიტი გაჩიტე. როგორც თქვი, ვარამას ჩესფლეიტი გაჩიტე. ანუ მისი უმნიშვნელოვანესი ნივთი, რისთვისაც ყველაფერს გააკეთებს, დაიბრუნოს ან არ განადგურდეს. შესაბამისად უკვე შემიძლია ვარამას კონტროლი, რაც ამ ომს დაასრულებს. აი, რეებით იწყებს ჩემ. გაზი არ ეკრა. ვიჯო, ორი ცალი დაგჭა ვიც. Okay. გახსენ კიდე ენდო ჩესტი. გახსენ. გახსენ წესი. ვიჯო, გიგილო რა მეკინდა აქედა. ოი, ხო, ჩემი ვიზერი დამიგდე ძონ, ძლიან. ჩემი ვიზერი ძლიანა დამიგდე. ეს არის შენ ჩესლით. როგორც ჩანს, ომი დამთავრებულია. მხოლოდ ერთი პატარა რაღაც დამჭა. ყველას უნიშნავანესი ნივთის მოპოვება.